აკაკი ბელიაშვილი თავგადასავალი ბესიკ გაბაშვილისა ტანო ტატანო ულწამ ტანო უცხოდ მარებო ზილფომ კლავებო მომ კლავებო ვერსაკარებო წარბწამწამ თვალნო მისათვალნო შემაზარებო ცოცლალ ბაგიო დამდაგიო სულთ წამარებო პირომ თვარიო მომიგონემ სისადარებო ბესიკი გურამ საღარაძე ერეკლე მეფე ვასო გოძიაშვილი ანა ბატონიშვილი მედეა ჩახავა როლებში ტარიელ საყვარელიძე იაკობ ტრიპოლსკი ივანე ნინუა ეთერ სიხარულიძე ნელი მგალობლიშვილი მარლენ ეგუტია მალხას ბებურიშვილი ვლადიმერ ცხვარიაშვილი წამყვანი ეროსი მაჭკალაძე მეშვიდე სერია ბესიკ, როგორ არის საქმე? ცუდად შემოქაიხოსრო. როგორ? წამოდი რას დადეკ. ისეთი არაფერი, მე გიამბობ. გული კი განიხეთკედა, ჰა? აქ ორი თუ სამი თვით დარჩენა გვიბრძანა. რატომო? აბა რა ვიცი. ეთყობა რაღაც განზრახვა აქვს და არ უნდა დრომდი აქედან გაგვიშვას. სახეზე კარგად დააკვირდი? მოიტაში ხელები. გაიცა რა მოგივიდა? სიტყვა სიტყვა. ის არის? ისა შენი გამჩენის ჭირი მე რა ჭიწლაყი გწოდნია ბიჭო თითქმის მთელ წელიწად დაჰყო ბესიკმა ირანში და მხოლოდ 1771 წლის ივნისის შუა რიცხვებში დაბრუნდა თბილისს რაო, ვეღარ მიცანი? ანიკო. ნუ თუ შენ ახ. რამოდენა ხალი გამختار ხარ? ერთ წელიწადში ერთი ადლით გაზრდილ ხარ. კარგი ერთი. როგორ ახარ? არც კი ცხვენია, გუშინ მოსულხა და ჩვენთან არც კი შემოიარე. დიდადას აღარ გინდა დაენახო. დღეს აუცილებლად ვეახლე. ახლა ვეწამოთ. სადმიდი ხარ? ცოტა საქმე მაქვს. მალე დაბრუნდები? მალე. ნება მიგოძეთ სამით. კარგი წად. ოღონდაც მალე დაბრუნდი. ხო მართლა ბესიკ, რა უნდა გითხრა? იცი? რომ იმერეთის სოფლის წულზე მათხოვებ. ღმერთმა გაგაბედნიეროთ. ღმერთმა გაგაბედნიეროთ. სვარაფერი შიშარა. მე კი მეგონა ისე გაუსწორდებოდი იმერეთის სოფლის წულს, როგორც ტარიელი ხვარას მშას მეფიზეს. დაგავიწყდა რომ მეფიცებოდი შენი მგოსანი და ყარიბი ვარო შენმა გონება მიმამსგავსა მილეულ მთვარეს რა სიცოცხლის ნაცვლად მოვინატრი სიკუდილსა მწარეს რას ამბობ მოდით მიჯნურნო შემი ბრალეთ მოვლეთ ჩემს არეს ბესიკ კვდარი ბესიკი დამიტირეთ დამფალთ სამარეს ვაი ვაი სიცოცხლეო უღმართო დან ქალბატონო, ერთ საიდუმლოს მოგახსენებ შენი ჭირიმე. მხოლოდ ნუ მიწყენ. პირობა უნდა მომცე, რომ ყოველივეს მშვიდად მოისმენ და რაიმე ცოდვას არ ჩაიდე. თქვი რა მოხდა? ჯერ ფიცი მიბოძე შენი ჭირიმე. აჰა, ფიცავ, თქვი. ღმერთო დიდებულო, რა ვნახე? რა ნახე? არა, არ მითხრა. ნუ მეტყვი. ის იყო ხომ? თქვი ბარემ, რას გაჩუმებულ ხარ, ის იყო? ამოიღე ხმა. დიახ. ის იყო ქალბატონო. ანიკოს მისთვის მკლავები კისერზე ჩამოვარდა. მერე. მერე. ბესიკი გაერიდა და უთხრა: "არავინ დაგვინახოს, თორემ დავიღუპებდო." სულ ეგ იყო?
სულ შენმათ ეგრძელობამ. იქვე სვეტ სამოვე ფარე და ვერ დამინახეს. ანიკო ბაღისაკენ წავიდა. ის კი არ ვიცი. მგონი ხალვათხანისაკენ გაემართა. ვერიდებოდი ბოროტსა და მიხვდა სოფლის ბოლოსა. რისიც მეშინო და ის ამიხვდა. არა უშავს რა განაყოველთვის გავაღიმებ ჩემს უბედობას. წადი და ბესიკი აქ მომგვარე. ქალბატონო, გულთან ახლოს ნუ მიიტან შენი კნესა. ჯერ ბავშვია, არ იცის რას ის ჩადის. გათხოვდება და ყველაფერი დააღწევა. ო წადი, წადი და რაც გიბძანე შეასრულე. ასეთია განშჯა უზენაესი. ღმერთმა ერთი რადაც ხონოს თუ მეორე არ წაწყმიტოს. ბესიკი გიახლათ ქალბატონო. კულავ გამხატა ზენამ ღირსი თქვენი ხილვისა დედოფალო. ჩემი ცხოვრების სარბიელზე მრისხანეთ მოიღრუბლა. სადაც არის იელვებს და ამ განკითხვის მოლოდინში ვერ გავბედე ქხლებოდით. განა იმისათვის, რომ საკუთარ თავს უფრთხილდებოდი. ვიცი, ჯერა ვისაც უფრთხილდებოდი. ბესიკ მოხვედი. მე კი ახლა უნდა მეთქვა დიდედასათვის, რომ ბესიკი ვნახე და მალე გიახლებათ მე. ყაენმა როგორ მიგიღო? ხო მართლა, გვიან ვერა. ხომ შეიძლება რომ მეც მოისმინო? რატომ არა შეიძლება? მაგრამ უმჯობესი იქნება თუ წყნარად იჯდები და ხელს არ შეგვიშლი. ან კიდევ ეზოს მოძღარს უბრძანებ სადილი მოგვართვას. კარგი ვეტყვი. მხოლოდ ბესიკ უჩემოდ არა უამბორა. ახლა ვემოვა. ახლო მოდი. ერთი თვალით დამენახ. დაღლილი რომ არ ვიყო. გცემდი. რით დავიმსახურე თქვენ ამ წმინდანებო. ბესიკ. წავიდე დმანის. ამოდენა მამულის პატრონი ვარ. სოფლების, სასახლეების, რად მინდა ყოველივე. წამოდი ჩემთან. შენ იქნები ყველაფრის ბატონ პატრონი. ატარე დრო როგორც გენებოს. მწყინვალებავ. ჩემს თავს არა ვნახულობ, თქვენ დაიღუპები. არაფერიც. თუ დავიღუპები შენთან ერთად. ქვეყანა გაიგებს. ჭირსაც წაუღია მთელი ქვეყანა. შენზე გაჯავრებული ვიყავ. მეგონა რომ მეგონა სხვა გიყვარდა. ხომ ცდებოდი? მართალი მითხარი? ცდებოდი დედო. დაიფიცე. დაიფიცე უთიშობლის ახალს. ვფიცავ რომ მაგრამ თქვენ ამწყინვალებავ. რა დაიფიცავ? რა დაიფიცავ? ამწყინვალებავ. რა გადაურჩევა ბატონის რისკას? მან არ ყოველივე გაიგოს. ვერაფერსაც ვერ გაიგებს. თუ გაიგებს და აბა ერთი კაბედოს რამე. გამიგონე ბესიკ. მე შენი გულისათვის ჩამურულ თბილის. დღესვე შენ თავს გამოვთხო ბატონიშვილ ლევანს. და ხვალ კი დმანისში წავიდეთ. ეგ შეუძლებელია თქვენ ბრწყინვალებავ. უარს ამბობ? თქვენ ბრწყინვალებავ. უარს ამბობ? თქვენ ბრწყინვალებავ. მე ისღა დამრჩენია თქვენს წინაშე გული გავიგმირო. არა ბესიკ. მე გამიგმირე გული მაგ ხანჯლით. უმჯობესი იქნება. ბესიკ, ჩემო ერთადერთო იმედო, გევედრები, შეუძლებელი უნდა შეიძლო. იცოდე, შენს ანას უშენოდ ერთ წუთსაც არ შეუძლია სიცოცხლე. წამოდი ჩემთან. ნურაფრის ნუ შეგეშინდება. მე ვიქნები შენი მფარველი და პატრონი. აი ახლა. აი ახლა გავიგებ. თუ მართლა გიყვარვარ. ახლა. დაიცა. თუ მართლა გიყვარვარ. წამოხვალ დმანის. თუ არა და როგორც გენებოს. აკელოდები. არაფრის მოსმენა არ მსურს. წადი და იცოდე რომ აკელოდები. მე
არც გაძალებ ჩემთან წამოსვლას და არც გიბრძანებ როგორც შენმა გულმა გიკარნახოს. მეტეხის კალავნის გოდოლი კლდის ქიმზე იყო ამართული და მთელ ქალაქს გადაჰყურებდა. გოდოლის პატარა და ვიწრო სენაკში კუპრივით ბნელოდა. გარეთ მხოლოდ სათოფურებიდან შეიძლებოდა გახეთვა. ბესიკმა ჯერ კიდევ დღისი დაათვალიერა თავისი სენაკი და სათითაოდ გაიხედა სათოფურებში. ახლა მარტო სასახლე მოსჩანდა, რომელიც ზღაპრულად იყო გაჩირაღდნებული და მისი მოქარგული ფერადი ფანჯრები სურათებივით ეკიდნენ ღამის ხავერძზე. საკანში საოცრად ბნელოდა, თვალს რული არ ეკიდებოდა. ცივ მიწაზე თივაც კი არ ეგო ბესიკს, რომ დაწოლილიყო მაინც. ციხის ეზოდან ხმაური მოისმა. რამდენიმე ხნის შემდეგ საკნის კარი გაიხო და გამოჩნდა საჯული იასაულისა, ჯალათ ჯალილას და დარაჯთა თანხლებით. აღსრულება მისი უმაღლესობის მეფერეკლის ბრძანებისა. უნდა ჩამოერთოს ჩვენება ზაქარია მოძღვრის შვილს, ბესარიონ გაბონელს, სასახლეში და მგოსნობაში ბესიკად წოდებულს. იასაულო, დაიწყე! შენი სახელი? ვითომ არ ციცი. განაყოველივე ჩაწერილი არა გაქვს? შენ გვიპასუხე, რასაც გიკითხებიან. ბესიკი მქვიან. მერე? ესე იგი, ვისი სახლისა ხარ? გაბაანც სახლისა. გაბაანც სახლისა. აბა, მას ბატონ საჯულისა და ბატონ დივნის წინაშე მოგვახსენე, რაც დანაშაული მიგიზღვის მისი უმაღლესობის მეფის ერეკლეს წინაშე. არავითარ. როგორ თუ არავითარ? მას გამოდის, რომ ბატონს თხულ უბრალოდ უბრძანებია შენი დაწუსაღება. ერთი ამას დამიხედეთ? ის ღა გვაკლია, რომ ბატონს უსამართლოდ მოპყრობა დააბრალო. აბა, რა უნდა გითხრათ, არც კი ვიცი. ჩემს თავს განგებ ხომ ვერაფერს მოუგონი. თქვენ თვითონ მიბრძანეთ და რა ბრალს მდებ და მე გეტყვით, მართალია თუ არა? ჩვენ რა უნდა გითხრათ? საკუთარი ცოდვებისა განაშენ უკეთსათ არიცი? პარემს თქვი და მორჩი. ნურ ჩვენ გვაწვალებ და ნურ საკუთარ თავს, თორემ ხომ ხედავ, მაინც ყველაფერს გათქმევინებ. საჯულო, რად მეპყრობით უკანონოდ? როგორ? განავახტანგის კანონში არასერია, უკვე თუ მეფემან ბრძანოს ვისიმე ტანჯვა და განპატიჟება, აღმასრულებელი ვალდებულარს დააყოვნოს ასრულება 30 დღით. იქნება მეფემან შეინდოს დაპატიოს ვალდებულსაო. მართალი არ არის? ო, მართალია. ეგ სულ აღარ გამხსენებია. ეგ როგორ მომივიდა? კარგი, ჯალილ, თავი დაანებე თუ სახლს. ხვალ გილით ბატონს მოახსენებ და როგორც მიბრძანებს, ისე მოიქცეკ. წავიდენი ღდინძაღლები. როგორ ახარ ბესიკო? რომელი ხარ, ვერ გიცან? მართლა ვეღარ მიცან. ო, მე მაგათი. პური ხომ არ აქშია? კიდა ღვინო მოგიტანო, ხელად ღონეზე მოგიყვანს. არ გეშინიან? ვისა უნდა მეშინოდეს? მიმბაში აქ არ არის. უზბაშიც ახლახან წავიდა, დანარჩენებისა მე ვიცი. დაიცა, ახლა ვიმოვა. არ მინდა, არ მინდა. იქნებ ცოტაოდენ თივა მიშოულ, ქვეშ დავიგო. ახლავე, თივას იმდეს მოგიტან, რომ ლეიბათაც გამოგადგეს და საბნადაც. იგეთი ამბავია ქალაქში შენ შეპყრობაზე, რომ ქვეყანა ლაპარაკობს შენი მგოსანი შეუფლიათო. სულ თავში იცემენ ხელსა. ამქრის უსტაბაშებს გადაუწყვეტიათ მეფესას თხოვონ. ეგ კაცი სიცოცხლის ესხს გვაძლევდა. რაც უნდა დიდი დანაშაული მიუძღოდეს, ჩვენ უნდა გამოვისყიდოთ მაგის სისხლიო, ჩემამძემ. ჰაიდე დასა, ვის რა დაუშავე ისეთი, რომ ასე დღეში ჩაგაგდო? რას გემართლებოდენ? ალბათ დაგაბესხეს. შენი სახელი? გოგია ვარ, ნინიკანთი. ვეღარ მოგაკონდი? ხო, ჩემო გოგია. ხო, ერთი სათხოვარი მაქვს. ნიბზანე. ქაღალდი და საწარ კალამი უნდა მიშოვო. ქაღალდიო? ხო.
აბას ადგიშო. ხვალ ჩადის სიონის პირდაპირ იასემ ციგნობართან. ჩემი სახელით უთხარი და გამოგატანს. ერთ ადამიანს ფარათი უნდა მივწერო. ეს ტკივილი ალბათ ხვალამდე გამივლის და წერასაც შევწერ. კარგი. ეე, გადვილი საქმეა. ხათრი ჯამი იყავ. სხვა ხომ არაფერი გნებავს რა. არაფერი ჩემო გოგია. არაფერი. ახლა წადი არავინ შეგნიშნოს თორემ ხომ იცი? ხო, ხო. ანა გათენებამდე იჭდა ფანჯარასთან. სამთელი კარგა ხანია დაელია და ბოლოს კიდევა ჩაქრა, მაგრამ ანას ახალი არაუნთებინები. ბნელში იჭდა და უცხეროდა მეტეხს, რომელიც პირქუშად ამართულიყო და ნაბდიანი აბრაგივით გასცხეროდა მაღალი კლდიდან. საღამოს ანიკომ რამდენჯერმე მოირბინა, ახალ-ახალი ამბები მოჰქონდა. ლევანი ენახა და ეკითხა ბესიკი რისთვის შეიპყრეს. ან შეძლებ თუ არა რომ დაიხსნაო. ლევანს ენუგეშებინა ანიკო, ისეთი არა ედება რა ბრალად, ვიღაც ქვრივისათვის სატრფელო ლექს მიუწერია. იმ ლექს მთელი თბილისი მღერის და აბა ამისთვის ვინ დასჯის? ანას სხვაგვარად ენიშნა ეს ცნობა და უფრო მეტად დარწმუნდა, რომ აუცილებელი იყო თვითონ ენახა თავის ძმა და რადაც არ უნდა დაჯდომოდა, დაეხსნა ბესიკი. მითხარი, რისთვის შეიპყარე ბესიკი? შენი შეურაცხყოფისათვის. მას ლექსი მოუძღვნია შენთვის. ჩემთვის? დიახ, ვიღაც ქვრივისთვისო. ასე თქვა კათოლიკოსმა. მე მივხვდი, რომ ეს ვიღაც ქვრივი შენ აბრძანდები. ვიდგავე და გუშინდელმა ბალღმა დედის ტოლი ბაგრატიონთა გვარის ქალიც შეურაცხყოფა. მე მას თავს მოვკლა. შენ მაგას ვერ გაბედავ. შენ მაგას ვერ გაბედავ. მეფევ არ დაგავიწყდეს, რომ მე მიყვარს ის ჭაბუკი. რას ამოფანო? რას? შენ გიყვარს ჭაბუკი, რომელიც გონი შვილიშვილად შეგეფერე? მიბედავ კიდეც მაგის თქმას. მე შენი დაი ვარ, მეფევ. თეიმურაზის ქალი. მესმის. ვიცი. მამი ჩემის ზნე გამოყვავ ხორცობს. არა. მე ამ ხორცი არა ვარ. მე... თუმად! კარგად ვიცია წახარ. მე ქალი ვარ, რომელსაც დღის დასასრულს გამითენდა. მე მინდა ჩემი ცხოვრების უკანასკნელ საათს მაინც დავტკბე მზის სინათლის ცქერით. ნუ ჩამიქროფ ამ მზეს, ჩემო ძმაო და დიდებულო მებრძოლო რაინდო, დიდებულო მეფე. გევედრები როგორც უბრალო ქვეშევრდომი, როგორც ქალი. ღმერთო დიდებულო, ღმერთო დიდებულო, მიხსე მე ცოტათა ჩადებისაგან. რადიო დადგმა ჩაწერილია 1972 წელს. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი, ხმის რეჟისორი ალექსი წერეთელი, მუსიკალური გაფორმება ლია წკებლაძისა. აღგენილია 2005 წელს. რადიო დადგმის აღდგენაზე მუშაობდნენ ნათია ხოშტარია, გიორგი ცაგარეიშვილი. საქართველოს რადიო, 2005 წელი.